რეგიონში 2015 წლიდან 2019 წლის მანძილზე დაახლოებით 200 საწარმო დაფინანსდა და სახელმწიფოს თანადაფინანსება არის 7 მილიონამდე ლარი. დასაქმდა დაახლოებით 1500 კაცი და ეს არის ძალიან კარგი მაგალითი, როგორ უნდა გამოიყენონ ის შეთავაზება, რომელიც სახელმწიფოსგან შეიძლება მიიღოს ყველა მეწარმემ, ყველა დაინტერესებულმა მხარემ. სახში ვამზადებდი სხვადასხვა მალამოებს და ამასთან ერთად საპონსაც. 2016 წელს აწარმოეს დაფინანსებით 5000 ლარი დამოფინანსეს. ამით მე შევიძინე ის აუცილებელი ინვენტარი, რაც საპნის წარმოებისთვის იყო საჭირო. და ჯერჯერობით ორი სამ ქალს ესე მეხმარებიან და თუ მეტი მოთხოვნილება ექნება და უფრო ბიზნესი უფრო მეტად გაფართოვდება, რაც რა თქმა უნდა უფრო მეტი და ეს დასაქმებული გვეყოლება.